საქართველოს მორაგბეთა ეროვნულმა ნაკრებმა 2012 წლის დასკვნითი მატჩი ფიჯის წინააღმდეგ ვაკეში მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე გამართა. იაპონიასთან მარცხის შემდეგ ამ შეხვედრას უაღრესად პრინციპული მნიშვნელობა ჰქონდა. სამწუხაროდ ფიჯისთან მატჩს მიხეილ მესხზე მცირე რაოდენობის მაყურებელი დაესწრო. ჰიმნების შესრულების შემდეგ კი ტრიბუნაზე შეკრებილმა გულშემატკივარმა ფიჯის შესრულებით მათი ტრადიციული საბრძოლო ცეკვა სიბი იხილა, რასაც მაყურებელი გამაყრუებელი სტონით შეხვდა. ფიჯის ნაკრებმა თამაში შეტევები დაიწყო და მალევე ქულების აღებაც მოახერხა. ფიჯელთა მეცამეტე ნომერმა საულა რადიდი მარტივად გაჭრა ბორჯღაუსანთა ხაზი. მერაბ კირიკაშვილმა საკუთარ 22-ში ბურთი კი აიღო, მაგრამ მისი მოგერიება ვერ მოახერხა, რის გამოც დაჯარიმდა და ჯონეტანი რალულუმ შეხვედრაში ანგარიში. მეხუთე წუთზე ფიჯელებმა საკუთარი 22-ის ხაზიდან შეუტიეს ხელი. ილიესა რატუამ ქართველთა ხაზი გაჭრა და ლელო გაიტანა, ხოლო რალულუმ გარდასახვით ანგარიში 10-0 გახადა. Ამის შემდეგ შეხვედრაში საკმაოდ არასასიამოვნო ეპიზოდი მოხდა, რომელიც საბედნიეროდ თავად მორაგბეებმა განმუხტეს მსაჯის დახმარებით, რომელმაც ორივე გუნდის კაპიტანი თავისთან იხმო და სიმშვიდისკენ მოუწოდა. რაც არ უნდა გასაკვირი იყო, საქართველოს ნაკრებმა მატჩი გარდატეხის შეტანა სწორედ ამ წაგინკლავების შემდეგ მოახერხა. ბორჯღალოსნებმა კარგი მოლი დააყენეს, მეტოქე დაჯარიმდა და კვირიკაშვილმა 40 მეტრიდან ჯარიმა გაიტანა. ამას ფიჯელთა ხანგრძლივი შეტევა მოყვა და მე-19 წუთზე მატუსიელა ტალებულამ ხაზი გაჭრა. ტურნემმა მეტობა გამოიყენეს და სანამ ჩვენი დაცვა დაეწყობა, ბერენეკი გონევამ რაკიდან აღებული ბურთი ჩათვლის მოედანში გადა. გაშვებული ლელოს შემდეგ ბორჯღალოსნები გააქტიურდნენ და კვლავ წვავედ შეუპიეს. შეტევა საკმაოდ დიდხანს გაგრძელდა. ფიჯის მისავე შერკინებაში ვაჯობეთ ჯარიმა სწრაფად გათამაშდა და ჩათვლის მოედნამდე კვლავ ცოტა დაგვაყო, მაგრამ ფიჯის ეს მორიგ ჯარიმა და აპი ნაიკატინის ყვითელ ბარათად დაუჯდა. იგი მოედნიდან 10 წუთით გააძევეს. ბუნებრივია, ბორჯღალოსნებმა შერკინება აირჩიეს, ტუმრები დაჯარიმდნენ, მასპინძლებმა სწრაფად შეუტიეს და დავით ხინჩაგიშვილმა გორგოძის დახმარებით ლელო დაუჯდა. კვირიკაშვილმა გარდასახვა გამოიყენა და 20-ე წუთზე სხვაობა ორქულამდე დაუჯდა. 33-ე წუთზე კვირიკაშვილმა 45 მეტრიდან ჯარიმა ზუსტად შეასრულა და საქართველოს ნაკრები დააწინაურა 16-5. ტუმრებმა ჯარიმითმე მალე გვიპასუხეს რალულუმ ხელსაყრელი პოზიციიდან დაახლოებით 25 მეტრიდან გაიტანა, შედეგად კვლავ ფიჯი დაწინაურდა. ტაიმის ბოლოს საქართველოს ნაკრებმა აქტიურად ჩაატარა, ბოლო წუთზე ქართველებმა კიდევ ერთხელ შეუტია, შედეგად ფიჯი თამაშგარისთვის დაჯარიმდა. კვირიკაშვილმა კარის გასწვრივ 15 მეტრიდან შანსი ხელიდან არ გაუშვა და ტაიმი 19-18 დასრულდა საქართველოს სასარგებლოდ. მეორე ტაიმი საქართველოს ნაკრებმა ცუდად ჩაატარა. ბორჯღალოსნებმა ბურთი და ინიციატივა მეტოქეს დაუთმეს, თუმცა თამაშიც უმეტესად ქაოტური იყო, იმატა ტექნიკურმა წუნმა. ბურთს ფიჯელები კი აკონტროლებდნენ, მაგრამ ხეერიანი შეტევა მათაც არ გამოსდიოდა. ორივე გუნდი ხშირად თამაშობდა ფეხით და მეტოქის შეცდომის იმედად იყო, მაგრამ ამითაც არაფერი გამოვიდა. ანგარიში კი კვლავ უცვლელი 19-18 იყო ქართველების სასარგებლოდ. შეხვედრის მიწრულს შეცდომებმა იმატა და 66-ე წუთზე საქართველოს ნაკრები დაჯარიმ. ბრალულუ მეს შანსი ხელიდან არ გაუშვა და ფიჯი დააწინაურა. 77-ე წუთზე მანვე 25 მეტრიდან ერთი ჯარიმაც გაიტანა და უპირატესობა 5-0 გაზარდა. ბორჯღალოსნებს მოსაგებად ლელო და გარდასახვა ჭირდებოდა. მიუხედავად არაერთი მცდელობისა ქართველებმა საწადელ მიზანს ვერ მიაღწიეს. ფიჯიმ შერკინებაშიც იმძლავრა. მატჩი მასპინძელთა შეტევების ფონზე დასრულდა, მაგრამ სტუმართა სასარგებლოდ 19-24. დღეს ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე ამ თამაშით. მე საქართველოს ნაკრებით კმაყოფილი ვარ. საქართველოს ნაკრები დიდი ძალაა. ჩვენ მსოფლიო ჩემპიონატზე გავედით 3-ჯერ და ჩვენ დავამტკიცეთ, რომ ქართველებს მართლაც შეგვიძლია რაგბის თამაში. უსურებ ჩვენ ბიჭებს დიდ და მრავალ გამარჯვებებს. ეს არ არის ტრაგედია, რომ ჩვენ დავამარცხდით ფიჯის ნაკრებთან, იმიტომ რომ მსოფლიო ჩემპიონია 4-ჯერ და აფრიკის თასმფლობელია 4-ჯერ. ჩვენ ბიჭებს უსურებ დიდ წარმატებას, იყო სტადიონზე გავსებული და ეს არის სირცხვილი და მოვიდეთ და უკომაგეთ ყველა ნაკრებზე. მარტო რუსეთი და მარტო უკრაინა არ არის, ეს შედეგი არ არის და ჩვენ ბრძოლა უნდა გავაგრძელოთ, რომ ტოპ 10-ს მივაღწიოთ და გავიდეთ სხვადასხვა გუნდებში და მსოფლიო თასიც იქნება. გულშემატკივრებს ვწირდებით, რომ მსოფლიო თასი აუცილებლად ჩამოვა საქართველოში და ეს დღე აუცილებლად დაიწერება ქართული რაგბის ისტორიაში. დღევანდელი თამაში მე საკმაოდ მომეწონა, ქართველები ბრძოლა. ცოტა არ მომეწონა იმ ხრივ, რომ ძალიან გჯობდნენ ტაქტიკის და გჯობდნენ სისწრაფითაც. მეორე ტაიმში სრულიად დავიშალეთ. იმედ გაცრუებული ვარ ძალიან, მეც ველოდი ქართველებისკენ, მაგრამ მაინც კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ მე თითქმის დარწმუნებული ვიყავი, რომ ფიჯისთან ნაკლები შანსი ჰქონდა, იმიტომ რომ იაპონიასთან ასეთი წაგების მერე ფიჯისთან თამაში ძალიან გაგუჭირდებოდა, როგორც ფსიქოლოგიურად ასევე ძალებითაც. გვაკლდა წამყვანი რაგბისტები, ამიტომ მე ვთვლი, რომ ეს თამაში ცუდად არ ჩაატარეს ჩვენმა რაგბისტებმა. ჩვენი ერთ თამაში იყო ბოლომდე გულშემატკივრობდი ჩვენ ნაკრებს, მაგრამ აი სამწუხაროდ დავმარცხდით და რაღაც
ძალიან ძლიერები გამოსე. საკმაოდ კარგად თამაშეს, მაგრამ ბევრი გოლი. ძალიან კარგად თამაშეს, ხომ ერთად ვითამაშეთ და მაგრამ წისვლა და წისვლა ჩვენ გვინდა. დიდი გზა გვაქვს კიდე გასავლელი. საქართველო. ჩვენ მოვიდე. ძალიან მომწონა თამაში, უბრალოდ ცოტა გამართლება გვაქვს და ხელი მომჭერს გორგოძემ, ანა უბაბამ, სოფლიო რაგბი ჰაკას მამა შეიძლება ესე თქვა. და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მომჭერ ხელი გორგოძის სავარჯიშო მაიკას მაქვს. მამკას რაღაც ცოტა გამართლება გვაქვს და გვიგებია.